მოგესალმებით მეგობრებოთ, ეს პარასკევი არც იმას ნიშნავს, რომ ტრადიციულად ვეკვატივი კვლავ ეთერშია. ამ კვირას ჩატარდა ვეკვას სკოლაში ფიზიკისა და მათემატიკის გამოცდები, ყოველთვის უსვებს წარმატებებს. ახლა კი გადავიდეთ გადაცემაზე. პირველ რიგში სტუმრად გვეყოლება სკოლის კანცლერი ეკატერინე ჭელიძე, ამის შემდეგ წარმატებული ვეკვალების რუბრიკაში გვეყოლება ნიკოლოზ ბურდული, შემდეგ იქნება ვეკვას ჭურჭურტანაში, სადაც 3D მოდელირებისა და ბეჭდვის კლუბს ვესტუმრებით, ბოლოს იქნება პროფესიების რუბრიკა, სადაც გვეყოლება სტუმრად მწერალი დავით ხარატიშვილი. მოგესალმებით, ეს არის რუბრიკა 5 კითხვა მასწავლებელთან, მე კი მისი წამყვანი მარიამი ვარ. ხოლო დღევანდელი ჩვენი სტუმარი არის ინგლისურის პედაგოგი დარი მასწავლებელი. გამარჯობა. გამარჯობა. ჩვენი პირველი კითხვა იქნება, თუ რა მოხდა მასწავლებლის ამპულაში ყოფნაში. ზოგადად მასწავლებლობა თუ არ მოგწონს და თუ არ გიყვარს, ძნელია მუშაობა. ამიტომ ალბათ მთავარი რაც ძალას მაძლევს და რაც აუცილებელია, ეს ცოტა ცუდად კი ჟღერს, მაგრამ ზეგავლენა რა არის. რა თქმა უნდა, ეს დადებითი უნდა იყოს. როდესაც ბავშვს შეხედა, ვიცი რომ ეს დადებითი თვისება აქვს და იმას განავითარებ და შედეგს ნახავ ბოლოს, რომ რა კარგი პიროვნება, რა კარგად აკეთებს თავის საქმეს, თავის თავად ეს იმხელა კმაყოფილება და ბედნიერება მერე იმ სირთულეებს უკავიწყებს და აღარ ფიქრობ ამას. მადლობა. რომელ პიროვნულ თვისებებს აფასებთ მოსწავლეში? გულწრფელობა და სილაღე. კარგია, როდესაც ბავშვი ლაღია, თავის თავადია, ის არ უყვარს თამაში და რაღაც შეიძლება გულწრფელად ბოდიშს მოიხდის, კითხავს რა აინტერესებს და სასიამოვნო ასეთ ადამიანთან მუშაობა და ურთიერთობა. ყველას გარეშე საკითხავი ლიტერატურიდან, რომელმა ნაწარმოებმა გამოიწვია მოსწავლეებში ყველაზე დიდი ინტერესი? ალბათ შოუს ნაწარმოები, ეს რამდენიმე მოთხრობა, ეს უკანასკნელი ფოთოლი, კარგი მძარცველი, ცოტა სათაურია უცნაური, მაგრამ ხო, მოწონთ ბავშვებს, იმიტომ რომ აი ამ ნაწარმოებში ფინალია რაღაცნაირი უცხო, შეგიძლია თვითონ დაამთავრო ეს აზრი, შენ როგორც გინდა ისეთი ფინალი გაუკეთო, ასე ვთქვათ, ნაწარმოებს. და მეორე, რომ თავარია სიყვარული და რა შეუძლია სიყვარულს, ეს ძალიან კარგად ჩანს ამ ნაწარმოებში და ალბათ ამის გამოა ყველაზე მეტად. და თქვენი საყვარელი ნაწარმოები რომელია? ინგლისური სპეციალისტმა ინგლისელი ავტორი უნდა ვთქვა, მაგრამ მე მაინც მგონია, რომ ეს ბავშვობის მახსოვს პირველი რეაქცია, როდესაც წავიკითხე გამსახურდიას დიდოს დათის მარჯვენა, როგორი ახთოვანებული ვიყავი და ეს ბავშვობის ეს დარჩა. კი, ათასი ძალიან კარგი ნაწარმოები მაქვს დაკითხული, მიყვარს, მომწონს, მაგრამ ეს ბავშვობის რაც პირველი, ეს შთაბეჭდილება არ გადაწყვეტს. ჩვენ თქვენდამე ბოლო კითხვა იქნება, რომ გვესაუბროთ თქვენს ჰობიზე სკოლის გარეთ. ო, სკოლის გარეთ მასწავლებელს აუცილებლად სჭირდება დასვენება და რამდენიმე წელია მშვენიერ საქმეს მივაგენი, ესაა მებოსტნეობა. ყოველ შაბათ-კვირას გავრბივარ, მაქვს საკუთარი ბოსტანი, მომყავს სხვადასხვა კულტურა, ყვავილები, ვარდებით ვარ დაკავებული და ეს არის ის, რაც ვერასოდეს ვერ წარმოვიდგენდი, რომ ამხელა ძალას მომცემ და სიამოვნებას ეს მიწასთან ურთიერთობა და აღმოჩნდა, რომ ძალიან დიდი ბედნიერებაა ჩემთვის. ამით ჩვენი გადაცემა დასაშვებს მიუახლოვდა და მინდა მადლობა გადაგიხადოთ მოგზანებისთვის და საინტერესო პასუხებისთვის. დახვამდის. ჩვენ გადაცემის კიდევ ერთი სტუმარია ქალბატონი ეკატერინე ჭელიძე, რომელიც არის ჩვენი სკოლის კანცლერი და ამავდროულად ინგლისურის მასწავლებელი. აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ ეს პოზიცია საქართველოში ძალიან ცოტა საჯარო სკოლას აქვს და სწორედ ამაზე სასაუბროდ მოვიწვიეთ ის. რატომ გახდა ვეკუა სკოლაში ამ პოზიციის დამატება საჭირო? მოგესალმებით.
დიახ, ნამდვილად საჭირო გახდა სკოლაში ასეთი კადრის არსებობა. მოგეხსენებათ, რომ უფრო და უფრო მეტი სტუდენტი ჩვენი სკოლის კურსდამთავრებული, ან მე-12 კლასელი, იღებს გადაწყვეტილებას, რომ სწავლა გააგრძელოს საზღვარგარეთის უმაღლეს სასწავლებლებში, კოლეჯებში, უნივერსიტეტებში, სწორედ ამ ბავშვების მხარდასაჭერად და მათთვის სააპლიკაციო პროცესის გასამარტივებლად სკოლა მიიღო გადაწყვეტილება, რომ ამ მხრივ გამოეხატა მისი მხარდაჭერა ბავშვების მიმართ და აი ამ პროცესებში დახმარებოდა მათ. და რა ფუნქცია აკისრია კანცლერს? ძირითადი ფუნქციები არის, როგორც უკვე გითხარით, სააპლიკაციო პროცესში დახმარება. რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს სააპლიკაციო განაცხადის შევსებას, დახასიათებების, ასე ვთქვათ, აქტივობების დოკუმენტირებას და ამ ყველაფრის ერთიან სივრცეში ატვირთვას. აქ არის უამრავი მომენტი, სადაც ბავშვებმა უნდა აჩვენონ საკუთარი თავი და კარგად წარმოაჩინონ, რაც აუცილებლად სკოლის პასუხისმგებლობაც ავთვლი, ამ მოსწავლეების აქტივობების დოკუმენტირება, მათი ძლიერი მხარეების წარმოჩენა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ამიტომ ამ მხრივ ჩვენ ვეხმარებით ბავშვებს, რომ ის შრომა, რაც მათ გაწიეს, ის აქტივობები მათ, რაც რეალურად განახორციელეს სკოლაში, მივიდეს იმ უნივერსიტეტამდე და იმ კოლეჯამდე, რომელშიც ისინი ისურვებენ გააგრძელონ სწავლა, რაც ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია მთლიანად აპლიკაციაში, რადგან ჩვენ ვიცით, რომ ძალიან დიდი ყურადღება ექცევა მოსწავლის არა მარტო აკადემიურ მოსწრებას, არამედ მის ჩართულობას სასკოლო ცხოვრებაში, აქტივობებში და ზოგადად ეს მხარდაჭერა ვთვლი, რომ ძალიან მნიშვნელოვანია მოსწავლეებისთვის. და არა მარტო ეს, მოსწავლეებს ასევე სჭირდება დაწერონ საკუთარი ესე, რითიც ისინი ფაქტიურად კომუნიკაციას ამყარებენ უნივერსიტეტთან. ხშირად ბევრი უნივერსიტეტი ინტერვიუს არ წერს მოსწავლეებთან და არ აქვს გასაუბრება, ისე ხდება აპლიკანტების შერჩევა და ამიტომ ძირითადი ვითიც ისინი ამყარებენ ურთიერთობას და საკუთარი თავის შესახებ ყვებიან, ეს არის მათი პირადი ესე, მათი დახასიათებები მასწავლებლების მიერ, მათი აქტივობები, რომლებიც კარგად უნდა შეიფუთოს, კარგად უნდა იყოს დოკუმენტირებული, სწორად უნდა იყოს დოკუმენტირებული, რაც განაპირობებს მათ შემდგომ წარმატებას. ჩვენ როგორც ვიცით, აბუდაბის ნიუ-იორკის კამპუსში იყო მიწვეული საქართველოდან სამი კანცლერი. რა პრინციპით შეირჩნენ ეს კანცლერები? ძალიან კარგი კითხვა. დიახ, გახდი წინაკვირას ნიუ-იორკის უნივერსიტეტის აბუდაბის კამპუსში. ძირითადი ინტერესი უნივერსიტეტის იყო ჩვენი სკოლის პროფილი. ფიზიკა-მათემატიკური სკოლა და აქედან გამომდინარე ძალიან დიდი ინტერესი იყო ჩვენი სკოლის მიმართ და მეორე ჩვენი მოსწავლეების აკადემიური მოსწრება და ჩვენი მოსწავლეების მონაწილეობა საერთაშორისო ოლიმპიადებში, კონკურსებში და ასე შემდეგ. მოგეხსენებათ, რომ ჩვენი სკოლის კურსდამთავრებული ლევან ლოლაშვილი არის ზუსტად ნიუ-იორკის უნივერსიტეტის აბუდაბის კამპუსის სტუდენტი, რომელიც აბსოლუტური გრანტით სწავლობს ამ უნივერსიტეტში და აქედან გამომდინარე უნივერსიტეტმა გადაწყვიტა პირველად სტუმრად მოსულიყო ჩვენ სკოლაში, შეარჩია ჩვენი სკოლა, ჩვენ უმასპინძლეთ მათ წარმომადგენელს ოქტომბერში, რის შედეგადაც ჩვენ ბავშვებთან გასაუბრების შემდეგ მოხდა ჩემი შერჩევა. და ბოლოს გვაინტერესებს, რომელი კლასიდან უნდა დაიწყონ მოსწავლეებმა მზადება, ვისაც უნდა საზღვარგარეთ ჩაბარება. მნიშვნელოვანია მოსწავლეებმა გაითვალისწინონ, რომ ვინაიდან კოლეჯები, უნივერსიტეტები თხოვენ მე-9 კლასიდან მე-12 კლასის ჩათვლით მათ შეფასებებს, ამიტომ მნიშვნელოვანია ყურადღებით ვიყოთ და მაქსიმალურად ვეცადოთ, ამ მხრივ ვიყოთ მზად და გავითვალისწინოთ ეს. გარდა აკადემიური მოსწრებისა, ძალიან დიდი ყურადღება ექცევა მოსწავლეთა აქტივობებს. ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ ჩვენი სკოლის მოსწავლეებს ეს დამატებითი აქტივობები, რისი განხორციელებაც მათ უწევთ, აქ სკოლაშივე. მათთვის შექმნილია აბსოლუტურად კომფორტული გარემო იმისთვის, რომ
გაწევრიანდნენ ნებისმიერ კლუბში ინტერესის მიხედვით, ან თვითონ ჩამოაყალიბონ ეს კლუბი. მათი ინიციატივები სკოლის მიერ არის წახალისებული და თვლი რომ ეს არის ყველაზე დიდი მხარდაჭერა სკოლის მხრიდან, რაც შეიძლება ბავშვებს ჰქონდეთ. მადლობა სუხდით ქალბატონ ეკაჭელიძეს მორძანებისთვის. ამით ჩვენი რუბრიკა დასრულდა. ყველა შეიძლება საყვარელი რუბრიკა ვეკვატევს. ვეკვანიუსი. იმიტომ რომ ვეკვაში რაც ხდება, ყველაფერს მაქინამ იგებ და ძალიან საინტერესო ჩემი აზრით. პროფესიების განხილვა, რადგანაც მან უგებთ ბევრი პროფესიის შესახებ. ყველა რუბრიკა არის ვეკვაში ტონაში და ეგრე გაგვი. წარმატებული ვეკვალები, იმიტომ რომ შევსოსავენ როგორ ვიყოთ მათავის წარმატებლები. რას ფიქრობა ვეკვალები? რო საინტერესოა სხვა ვეკვალების აზრი? ზოგადად სკოლაზე, სკოლის განვითარებაზე. ვეკვა ნიუსი. და მე ძალიან ძალიან ინფორმაციულია და ვეკვა ძალიან ბევრი ინფორმაციას აძლევს. მოგესალმები წარმატებულ ვეკვალების მესამე გადაცემა და ჩვენი სტუმარი იქნება ნიკა პურტული. იგი საქართველოს ნაკრებში მონაწილეობდა 2022 და 2023 წლების ARVANTIS-ზე და ასევე ARVPT-ზე, ასევე გუნდების მონაწილეობით ლეონარდო და ვინჩის მოსწოლე გამოგონებათა კონკურსზე გავიდა მეორე ადგილზე, ასევე იგი მონაწილეობდა ფიზიკის საერთაშორისო ოლიმპიადაზე. ასევე მან ძალიან ბევრ წარმატებას მიაღწია ვეკუას სკოლაში ყოფნის პერიოდში და ახლა გადავიდეთ უშუალოდ ინტერვიუზე. მოგესალმებით, ნიკო, როგორ ბრძანდებით? გამარჯობა, მადლობა მოწვევისთვის. კარგით. ჩვენი პირველი შეკითხვა იქნება, როგორ იყო თქვენთვის ვეკუას სწავლის წლები? ნუ პირველ რიგში მინდა ის პერიოდი გავხსენო, ანუ მე-7 კლასის პერიოდი, როდესაც გადმოვედი ვეკუას სკოლაში. ან თავიდან თითქოს არ მინდოდა ეს სკოლის შეცვლა მეგობრებიდან გამომდინარე, თუმცა როცა გადმოვედი ვეკუას სკოლაში და უკვე გავიგე, ასე ვთქვათ, დონეებს შორის განსხვავება ფიზიკა-მათემატიკურ სკოლასა და ჩვეულებრივ საჯარო სკოლას თან შედარებით რა სხვაობა იყო. ნუ მე უკვე დავწმუნდი, რომ სწორი არჩევანი გავაკეთე და ჩემი კარიერული წინსვლისთვის ბევრად კარგი იქნებოდა ამ სკოლაში სწავლის გაგრძელება. შემდეგ უკვე როდესაც ნუ შევეგუე გარემოს, მასწავლებლებიც გავიცანი, რომლებიც მაქსიმალურად იმაზე იყვნენ ორიენტირებული, რომ კარგი განათლება მიგვეღო და ცხოვრებაში გამოგვეყენებინა ეს განათლება. ნუ რა თქმა უნდა, ეს პროცესი, სწავლის პროცესი უფრო სასიამოვნო იყო ასეთ პედაგოგებთან მუშაობის დროს. ასევე ნუ გარემოც რა თქმა უნდა ძალიან მეგობრული და თბილი იყო და სკოლაც მაქსიმალურად ცდილობდა, რომ ეს ჩვენი განათლება გამოგვეყენებინა სხვადასხვა ასე ვთქვათ ტურნირებსა თუ პროექტებში. რა შეგძინათ ვეკუამ ისეთი, რაც შემდეგ კარიერულ წინსვლაში დაგეხმარათ? ვეკუას სკოლის ჯერ მარტო იმიტომ ვარ მადლიერი, რომ ისეთი ორი მასწავლებელი მაჩვქა, რომელმაც დიდწილად განაპირობა ჩემი კარიერული არჩევანი ფიზიკის და მათემატიკის მასწავლებლებს გულისხმობ, ნონა ქუშაშვილს და ლეილა ნარინოშვილს. მინდა რომ თქვენი ასე ვთქვათ გადაცემით ვისარგებლო კიდევაც და აქედან მოვიკითხავ და დიდ მადლიერებას გამოხატავ მათ და ამ ორ მასწავლებელმა, ან იმდენად შემოყარეს თავიანთი საგანი ფიზიკა და მათემატიკა, რომ მინდოდა რომ ასე ვთქვათ უფრო კარგად გამომეყენებინა ეს ორი საგანი ჩემი მომავლისათვის. და ასევე კარგი ის არის ვეკუას სკოლაში, რომ არა მარტო ფიზიკა მათემატიკას აქცევენ ყურადღებას, არამედ ზოგადი განათლებაც ძალიან მაღალ დონეზე არის და რა თქმა უნდა ეს საჯარო სკოლისათვის ძალიან კარგი არის და დასაფასებელი. ასევე სკოლამ მოგცა ის საშუალება, რომ მონაწილეობა მიგვეღო სხვადასხვა პროექტებში, ტურნირებში, ოლიმპიადებში, სადაც ძალიან კარგი შედეგებითაც გამოირჩეოდით და ჰქონდა ასევე საერთაშორისო გამოცდილება სხვადასხვა ქვეყნებში, რაც რა თქმა უნდა ჩვენთვის ბავშვებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი და მნიშვნელოვანი გამოცდილება იყო. როგორი გამოცდილება მიიღეთ ოლიმპიადებსა და ტურნირებში მონაწილეობით? მე ორივეში მიმიღია მონაწილეობა ოლიმპიადებშიც და ტურნირებშიც, თუმცა ტურნირებში უფრო ფიქრობ რომ მეტად დიდ გამოცდილებას ვიღებთ იქიდან გამომდინარე, რომ ეს არ არის მარტო ლოკალური ტურნირები,
არის საერთაშორისო დონის ტურნირები, მე მაგალითად მონაწილეობას ვიღებდი ფიზიკის საერთაშორისო ტურნირზე და ასევე ახალგაზრდა ნატურალისტთა ტურნირზე. Და აქ ამ ტურნირებისთვის მომზადება და მუშაობა ძალიან დიდი გამოცდილება არის. თუნდაც იქიდან გამომდინარე, რომ ეს ტურნირები სამეცნიერო ნაშრომებს მოითხოვდა, ასე ვთქვათ, და ამ სამეცნიერო ნაშრომების წარდგენას ბევრი მიმართულებით მოხდა გამოცდილება, თუნდაც პრეზენტაბელურობის მხრივ, თუნდაც ახალი სწავლის და თვითონ გამოკვლევის მხრივ. ასევე საერთაშორისო დონეზე უკვე სხვა ქვეყანაში, სხვა კულტურის ადამიანებთან ურთიერთობაში და ასე ვთქვათ, ან ბევრი მხრივ არის გამოსადეგი ეს ტურნირები. რა რჩევას მისცემდით იმ მოსწავლეებს, რომლებსაც სწავლის გაგრძელება სურთ საზღვარგარეთ? Ну, პირველ რიგში აუცილებელი არის, რომ ზუსტად ქონდეთ გაცნობიერებული ბავშვებს, რა უნდათ რომ გამოვიდნენ მომავალში. და ასევე საგნისადმი სიყვარული, ან ის პროფესია უნდა აირჩიონ და ის უნივერსიტეტი, რომელიც ზუსტად ეგებათ მათ მოთხოვნილებებს. ან მაგალითად ბევრი ადამიანი და მოსწავლე უშვებს იმ შეცდომას, რომ შეიძლება რაღაც სამეცნიერო სფერო აინტერესებდეს, თუმცა ისეთ უნივერსიტეტში აბარებდეს, რომელიც უფრო მეტად დაუშვათ ბიზნესის მიმართულებით არის, ან მსგავსი რაღაც, ან პირიქით, თუნდაც ბიზნესი უნდადეს და სამეცნიერო უნივერსიტეტში აბარებდეს. ამიტომ ანუ ზუსტად უნდა შეესაბამებოდეს უნივერსიტეტი შენს მოთხოვნებს. ასევე თუნდაც ტურნირებზე ვისაუბრეთ ჩვენ და აი ამ ტურნირებში მონაწილეობა ანუ იმდენად დიდ გამოცდილებას გაძლევს საერთაშორისო დონეზე, რომ უცხოეთში თუ ჩააბარებ უნივერსიტეტში, იქ აუცილებლად გამოგადგება მსგავსი ტურნირები. ასევე თუნდაც აი ძალიან მარტივად რო შევხედოთ ენის თვალსაზრისით, როდესაც ტურნირებში იღებ მონაწილეობას და საერთაშორისო დონეზე გადიხარ, ამ სამეცნიერო კვლევებთან გიწევს უცხო ენაზე მუშაობა ინგლისურად. და რა თქმა უნდა, თუ უცხოეთში ჩააბარებ, იქაც თუნდაც სამეცნიერო მხრივ, იქაც უცხო ენაზე მოგიწევს სწავლა და ბევრი ტექნიკური სიტყვა არის, და უშუალოდ შეიძლება იცოდე სალაპარაკო ინგლისური და სალაპარაკო უცხო ენა, თუმცა აი ამ ტურნირებში გასვლისას ბევრ ტექნიკურ სიტყვებს და ტექნიკურ უცხო ენასაც სწავლო. ამიტომ ამაშიც გადგება ეს ტურნირები. ხო, რაც შეიძლება, ნუ ჩევას ფიქრობ, რომ ამ ტურნირებში მონაწილეობის მიღება ამაშიც გეხმარება და ასევე უცხოეთის უნივერსიტეტში ჩაბარებისას მნიშვნელოვანი არის, რომ კონდეს კარგი და სრულყოფილი CV. ამისათვის რა თქმა უნდა ეს ტურნირებიც და ოლიმპიადებიც საკმაოდ დაგვეხმარება, თუმცა ასევე საჭირო არის, რომ სამოქალაქო აქტივობებიც კონდეს სხვადასხვა მიმართულებით. ესეთი პატარ-პატარა გამოცდილებები ჩვენ CV-ს უფრო სრულყოფილს ხდის და უნივერსიტეტის მეტ ყურადღებას გამოიჩენს ჩვენს მიმართ. ამიტომ ყველა ეს მცირე დეტალი გასათვალისწინებელი არის მაშინ, როდესაც გვინდა უცხოეთის უნივერსიტეტში ჩაბარება. მადლობას გიხდით ასეთი საინტერესო პასუხებისთვის და წარმატებული ვეკუელები დაგიბრუნდებათ შემდეგ პარასკევს. მოგესალმებით მეგობრებო, ეთერშია ვეკუას ჭურჭუტანაში. დღეს ჩვენ ვეწვევით 3D მოდელირებისა და ბეჭდვის კლუბს ლუკა ჩახნაშვილის ხელმძღვანელობით. წავედით. მოგესალმები ლუკა, მოგვიყვევი შენ სახელს და გვითხარით რა გადაწყვეტი ამ კლუბის შექმნაზე. მოგესალმები, მე ვარ ლუკა ჩახნაშვილი. ეთერშია პირველი კლასის მოსწავლე. და უკვე მრავალი წელია მონაწილეობ საქართველოს ნატურალისტთა და ფიზიკოსთა ტურნირებში და აგრეთვე ვარ სხვადასხვა სასკოლო აქტივობისა თუ ოლიმპიადის ორგანიზატორი. და აწ უკვე 3D მოდელებისა და ბეჭდვის კლუბის გამოცდები. სანამ ამ კლუბზე ვისაუბრებდი, მანამდე უნდა აღვნიშნო, რომ უშუალოდ 3D მოდელირება და ბეჭდა უფრო პოპულარული ხდება. კერძოდ, გამოიყენება როლსფეროში, იქნება ის საავიაციო თუ საავტომობილო ინდუსტრია, აგრეთვე მედიცინა და მშენებლობა. და ჩემი მიზანი ამ კლუბის შექმნას სწორედ ის გახლდათ, რომ მიმეცა საშუალება ბავშვებისთვის, რომ გაცნობოდნენ იმ მასალას, რომ შეუფასებელ და უნიკალურ შესაძლებლობებს, რომლებსაც ეს
სამიდე მოდელირება და სამიდე ტექსტა იქნება და უფრო გაიღმოვებინა თავიანთ ცოდნა ამ კუთხის და კერძოდ ინჟინერიის მიმართ. მოგეწყვეტ რა აქტიურს ატარებთ ჩეხოჭებზე? ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი აქტივობა, რომელიც პოტენციალურად ეკოლოგიკურად ეს არის უშუალოდ 3D მოდელირების პროგრამის ფოტოფარტულ გამოყენებადი პროგრამის AutoDescriptionის შესწავლა. თუმცა ამის გარდა მაგალითად მოსალები ვსწავლობენ ისეთ პროგრამებს როგორც Bamboo Studio და Ultimate Cura, რომლებიც საჭიროა უშუალოდ 3D პრინტერთან მუშაობის. და ამის შემდეგ მათ აქვს შესაძლებლობა რომ დაბეჭდონ მათ მიერ ეკრანის 3D მოდელები პრინტერზე. Tables, რა დღეებში შეიძლება ბავშვებს ხვალ? ყოველ შეხვედრები იმართება ყოველდღურად, კერძოდ 4 შაბათობით, 7 გამოცდილი შემდეგ 5 საათზე, 304 ოთახში. მადლობა. ეს არის გამოცანების რუბრიკა. წინა გამოცანის პასუხი იყო ტელევიზია, ახლა კი მოისმენთ ახალ გამოცანს. როდესაც ანდრე მორუას შეეკითხნენ, ვინ უფრო შეცვალა ისტორია, ცეზარმა თუ ნაპოლეონმაო, მან კონკრეტული პიროვნების ნაცვლად დაასახელა გარკვეული პროფესიის წარმომადგენლები. რა პროფესიის? პასუხი შეგიძლიათ გამოგზავნოთ აღწერაში მოცემულ ლინკზე. მოგესალმებით. ეთერშია პროფესორის კახელა და მე მისი ზეი ტამპონი ელენე შენია გახლავართ. დღევანდელი ჩვენი სტუმარი მწერალი დავით ხარეთიშვილი. გავარჯავა დავით. პირველ რიგში მადლობა მოგზაურობისთვის. მაინტერესებს უშუალოდ როგორია თქვენთვის წერის პროცესი. გამარჯობა ელენე. პირველ რიგში მადლობას გეტყვით, რომ მომიწვიეთ და ჩვენგან დაიწყეთ ეს პროფესია, ამ პროფესიისთვის მიამარჩიეთ. მიესალმებით თქვენ მაყურებელს, თქვენი გადაცემის მაყურებელს. რაც შეეხება კითხვას, ჩემთვის წერის პროცესი არის ყველაფერი, პირველ რიგში საკუთარი თავის ძიება, აღმოჩენა და რა თქმა უნდა, სიამოვნება. ასევე დავამატებდი, რომ წერის პროცესი არის ერთგვარი განვითარება ჩემთვის. კერატონა, იყვნენ თუ არა მწერლები, რომლებმაც თქვენზე მოახდინეს გავლენა? რა თქმა უნდა, ისე ვერ გახდები მწერალი, ჯერ თუ მკითხველი არიყავი, რომელიც თავიდან ვერც წარმოვიდგენდი, თუ წერას დავიწყებდი, არც მეყვარდა წერა სკოლის პერიოდში, მაგრამ რაც იყო ჩემთვის პირველი, ის იყო, რომ მიყვარდა ძალიან მხატვრული ლიტერატურა და იყვნენ წერილები, რომლებსაც ჩემზე გავლენა იქონიეს, მაგალითისთვის ვითხოვდი დოსტოევსკის, ნიკოს კაზანძაკისი, ბერძენი კლასიკოსი მწერალი, ასევე ჰერმან ჰესე. ქართველებიდან გამოყოფდი ოთარ ჭილაძეს და მიხეილ ჯავახიშვილს. კარგით, ზოგადად იყო მწერალი, რას ნიშნავს ეს თქვენთვის? რა როლი უჭირავს თქვენს ცხოვრებაში? ვიყო მწერალი, ჩემთვის ნიშნავს, რომ ვიყო ჩემი თავი, რა თქმა უნდა. ამ საქმეში აღმოვაჩინე, რომ ვარ ამ საქმისთვის, სიამოვნებს და გადმოცემ ჩემ ფიქრებს, აზრებს და რაც მთავარია, ჩემს წუხილს, ჩემი საზოგადოების მიმართ. გადმოცემ იმ აზრებს, რომლებითაც მინდა რომ ჩემი საზოგადოება განვითარდეს და უფრო წინ წავიდეს. როგორც საზოგადოდ, ისე ერთეულ შემთხვევებში. ზოგადად ხატული ლიტერატურა და წერა კითხვა არის ერთ-ერთი მთავარი იარაღი საზოგადოების ჩამოყალიბების და განვითარებისთვის და მეც გადავწყვიტე, რომ ამ საქმით ჩემი პატარა წვლილი შევიტანო. საზოგადო საქმეში. კი ბატონო. საბოლოოდ მაინტერესებს, რას უჩერდით მომავალ წერილებს? მომავალ წერილებს უჩერდი, რომ პირველ რიგში, რა თქმა უნდა, როგორც ვახსენე, ბევრი იკითხონი, რომ დაიგროვონ აზრები, მსოფლმხედველობა და რა თქმა უნდა, ლექსიკური მარაგი, რომ უფრო
ლამაზად გადმოსცენ თავიათი სათქმელი. წერონ ბევრი. ეს არის არამარტო მხოლოდ ვარჯიში, ამაში იბადება ის კარგი მარგალიტები, მათი შემოქმედების ყველა ჯერზე კარგად ვერ დაწერ, მეც ბევრჯერ მქონია რომ დაასამიწერია და მაგრამ უკვე წამიკითხავს მეთქი ეს რა დავწერეს, არ მომწონებია და ვაფშე დამიხევია და გადამიგია. ასე უამრავი ნაწერი და დამოირჩევა შემდეგ ერთეულები, ამიტომ შეიძლება დღეისი არ გავიდეს რომ არ დავწერ და რაღაც ჩემი ფიქრები ცოტა არ გადავიდა. ეს იქნება ჩემი ჩემი. ანა დიდი მადლობა მოგზაურობისთვის და ჩვენ სტრეს გამონახვისთვის. ვეკატევის კი შემდეგ პარსტაუნდა გემშვიდობებით. დიდი მადლობა. დღეისათვის ეკვატივის სულეს იყო იმედიად მოგეწონათ გადაცემა, თქვენ კი არ დაგავიწყდეთ ჩვენი თვალყურის დევნება Instagram და YouTube გვერდებზე. ნახვამდის შენა გადასვლა.